მადლობა გია, დროებით დაგემშვიდობებით. Იმედი ძილა გრძელდება და რამდენიმე საინტერესო სიახლე. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი უკვე მესამე წელია ფესტივალ Fan Arts ატარებს, რომლის მიზანია ახალგაზრდა ნიჭიერი ხელოვანების პოპულარიზაცია. ფესტივალი Fan Arts ხელოვნების 10 დარგს აერთიანებს. გუშინ მწერალთა სახლში ლიტერატურული საღამო გამართა, სადაც ახალგაზრდა ლიტერატორები თავიანთი ნაწარმოებებით წარსგნენ მსმენელის წინაშე. უამრავ ადამიანს, ახალგაზრდა ადამიანს, ახალთაობის ადამიანებს, შემოქმედ ადამიანებს ამ შემთხვევაში მიწევს ამ შესაძლებლობა, რომ არამხოლოდ დაწერნ, არამედ კითხული წავდეთ და რაც თავარია წახალისებული იყოს მათი დრო, მათი ენერგია, მათი შრომა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს გავლილი მაქვს და ეს გზა და ახალგაზრდა შემოქმედებს და ნიჭიერ შემოქმედებს სწორედ დასაწყისში ვერჭირდება თანადგომა და გვერდითგომა და ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ისინი პირველად შეხვდებიან თავიანთ მკითხველებს და ისთავეჭლებები, რომელიც დღეს დაუბრუნდება, აუცილებლად დიდ გამოცდილებას ექცევათ მომავალში და შესაძლოა მათ ნაწარმოებებშიც აისახოს.